იძულებით ნუ გავხდით დაგაძევოთ ეხა ჩემი ბატონო ლავან. ჩვენ როგორ უნდა დააძევოთ? რო დავაყელებინებთ ეხა, რო დავაყელებინებთ შენი რეალური საქმე ის არის, აი შავი ლაქა. ეს გადაიღეს, ჯერ რა უნდა შენ? რა შეშველება გამოაწვიო? ეხა საკითხს, ეხა შავი ლაქა. მოხსენი კამერა. ჩამოდით. ჩამოდით. ესპოს თავმჯდომარეს ეკავა ამის შემდეგ დაწერა და რომელთა შესახებ უკვე მაყურებელთვის კარგადაა ცნობილი ამ რიცხვების შესაბამისად ქართულ ოცნებას უფიქსირდება თითქმის 54% ქართულმა ოცნებამ ამ არჩევნებს სანდოდ მიიჩნევს მხოლოდ ივანიშვილის რეჟიმი, ყველა დანარჩენი აქტორი კი წევრებს საარჩევნო ადმინისტრაციის და მიიჩნევდა რომ დავით კირქაძის ჩაება ასევე ადგილზე. ხო.